ვალუკთუბ საუბრობს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენკვლავ მესამე საუკუნის შუა წლებისა და მეორე ნახევრის ნაცილებრივ მეოთხე საუკუნის დამდეგის მოღვაწეებს ਵეხებით წინა განხილვა ჩვენი ღიანად მიეძღნა წმინდა პამფილიგესარიელს მოღვაწეები არანაკლებ სახელგანთგული იმ დროისა GaAs-ს განსახილველია ჩვენს მიერ და მადგან ამჯერად გამოვყოფთით ცხोरების მოვლენების მიხედვით ნაკლება ცნობილს, მაგრამ შრობების მიხედვით გაცილებით უფრო შესავლილს სახელგანთგულ მეთოდი ოლიმპიანს, იგივე მეთოდი პატრელს, მეთოდი ტვირელს. ეს მოღვაწე, როგორც მისი შრომებიდან სრულიად აშკარაა, დიდი განათლების მქონე იყო, მას მიუღია მაქსიმალურად შესაძლებელი, მაქსიმალურად ფართო განათლება თავისი დროისა და როგორც იერონი მეგა უცხებს იგი თავდაპირველად იყო ოლიम्पის ეპისკოპოსი, ხოლო შემდეგ გახდა ტვიროსის მოძღვარი. ამიტომ იგი ტვირელადაც იწოდება და ოლიम्पელადაც იწოდებამ. ამასვე გაუწექს ჩვენ შეფათშური სოკრატე სკოლასტიკოსი თავის ეკლესიის ისტორიაში წმინდა მაქსიმიან ხсарებელიც და ეს ცნობა დღისათვის ზოგი მკვლევრისგან ეჭვისქვეშ დაყენებული ეკლესიის წყაროების მიხედვით უეჭველ მონაცემات უნდა ვცნოთ. ამიტომაა რომ როგორც აღვიშეთ, ნაკილი მასწოდებს ოლიმპელს, ხოლო ნაკილი უწოდებს პატრელს. ამიტომ ის დაბნეულობა, ის გაუგებრობა, რასაც უჯერა აქვს ადგილი, რომ თითქოს სხვა და სხვა არის მეთოდი პატრელი, ანუ პატარელი და მეთოდი ოლიმპელი, ეს თავიდან უნდა იქნეს აცილებული. პატარის მოღვაწე, სწრულიად უეჭოთ წარმოგვიდგენთ ჩვენ მეთოდის 6 საოგუნის სახელგანგვული საგლესი უხთვის მეტყველი ლეონტი ბიზანტიელი თავის ცნობილ ნაშრომში სექტების შესახებ და ამ ნაშრომში პირდაპირ კითხულობთ მაცხურის შობიდან ქრისტეს შობიდან იმპერატორ კონსტანტინემდე მიიყვnen შემდეგი მასწავლებლები და მამები ეგნადე, თეოფილე, ირინეოსი, იუსტინე ფილოსოფოსი და მარტვილი, კლიმენტი, ჰიპოლიტე, რომეელი ეპისკოპოსი, დიონისე アレოპაგელი, მეთოდი Петре Александрийელი епискоポси და მარტვილი. აიასეთი ჩამონათვალი აქვს მოწმული ლეონდის, სადაც იგი მეთოდის პირდაპირ უძონებს პატარი ეპისკოპოსს. მიჩნევა ისიც რომ მეთოდი ორივე რეგიონში ერთსა და იმავე დროს შეიძლებოდა ყოფილიყო წcmdsად და ეს თითქოსდა შესაძლებელი გამხდარა დევნულების ჟამს, განსაკუთრებული ვითარების და განსაკუთრებული სირთულეების ეპოქაში. და ის რომ ნეტარი მოძღარი დამწხემსი მართლაც გადადიოდა ოლიმპიდან პატარში და აქედან უკან ამის შესახებ ჩვენ თითქმის პირდაპირ უწება გვაქვს თვით მეთოდისგანაც რომელიც თავის ცნობილ შრომაში აღგომის შესახებ უბრალოდ ზუსტად ამ შუმის შესავალში თავის თავთან დაგავშრებით ამბობს დიოდოხოსმა ამ ღეების უცინარეს პატარში მიდიელ პროკლესთან ერთად იხილა თეოფილე პირდაპირ შესახენებული პატარი და შემდეგ იგივე მეთოდი მიანიშნებს იმაზე რომ მან olimpi shi naham ta تامთის შესახებ orgisaa misgan ესე იგი olimpis mtis shesakh eb orgisaa misgan მინიშნება თავის ან ალბათ ყოველს אחר განთულ ნაშუმში როგორც ქართულად შეგვიძლია ناديმი უძოდოთ ქალწულთან ناديმი ამ ძეგლის შესახებ ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ ამა იგივეობას მეთოდი ოლიმპელისსა და მეთოდი პატრელისსა ის ფაქტი სადასტურებს რომ მაგალითად ერთი მხრივ ერონიმედაც მთა მაქსიმიან გვსარებელი ჩვენს მიერ ხსენებული ناشრომის სახელწოდებით აღდგომის შესახેფ ავტორად გვისახელებენ მეთოდი ოლიმპელისკოპოს ხოლო იმავე ناشრომის ავტორად ლეონტი და იოანე დამასკელი გვისახელებენ მეთოდი პატარელეპისკოპოს ზუსტად ასევე ზემოხსენებული ناشრომი სახელწოდებით ნადიმი მოღვაწეთა ერთინაწილის მიერ olimpii episcoposis methodis დაწერილია დაрис პირდაპირ აღკარად ხასგასმით მითითებული როგორც ეს იერონიმის მიერ რომელიც იმასაც ხატავს რომ თავდაპირველად olimpiis შემდეგ ტვიროსის episcoposisგან დაიწერა ეს ნაშრომი ხოლო სხვა მოღვაწეთა წნობით იგივე ნაშრომი დაწერილია მეთოდი პატარელი episcoposis მიერ ასე რომ ეს ორი სამღვაწეო ადგილი აუცილებლად ერთპიროვნებას უკავშირდება ჩვენ არ შეგვიძლია რა მასი ეჭვი შევიტანოთ და პატარასთან მის კავშირს საკუთრივ მეთოდი პირდაპირ გواعუცხებს როდესაც ამბობს რამდენიმე თითუ წინარეს ჩავედი მე პატარაში სულდარა თეოფილეს ხილვა ამასთან ძველი ავტორები როგორც აღნიშნეთ მეთოდი პატარელსა და მეთოდი olimpel's შორის მიჯნას არაწესები და ან ერთს მულხსენები მისი ძინი, ერთი სახელით მულხსენება ან მეორე სახელთან და ორივე თი ერთად. და ეს რაც ეხება მეთოდი პატარელისა და მეთოდი ოლიმპელის იგივეობას. მაგრამ რაც ეხება მის მოღვაწეობას, ჯერ თვით მეთოდის მინიშნებანი ცხადყოფს რომ მას ბევრი წინა აღდეგობა და სირთულეები შეხვედრია და მეორე ხრი ამაზე ჩვენ აგრეთვე პირდაპირ მიგვითითებს მინდა ეპიფანეკიპრელის მეხუთე აგუნის დამდეგის 404 ხუთ წლებში აღსრულების წმინდა ეპიფანეკიპრელის როგორც ამ დილესმოყვა ეს სიტყვები, რომელიცაც იგი გვაუწקסს რომ მეთოდი მგზნებარე მებრძოლი ჭეშმარიტებისა წუხარებათა გარეშე არ დარჩენილა. როგორც ჭეშმარიტი მსقمსიც მინდა მეთოდი მაცხურისადმი სიყვარულით და მრავალი ახალმოქცეული ადამიანის აღშენებლობის სურვილით წერილობით ზეპირად აღასრულებდა ღვაწლს და საკუთარი მარტვილური ხვედრით ნიმუშად გაуხდა შემდგომ თაობებს ის რომ მეთოდი ჭეშმარიტად მოწამეობრივი და агреსული ეს უეჭვლად და دستურებულია ამაზე მოწმობს ყველა ძველი მოღვაწე თუმცა კი ზედმიწოვნით ვერ განისაზღურება მისი martyrologis წელი თუმცა ნეტარი იერონიმეს წელს მან დაიძრა მოწამეობრივი გვირგვინი ბოლო დევნულების დასასრულს იგულისხმება დეოკლიტიანეს დევნულება ანდა როგორც ხები ამდასტურებენ ეს თვით იერონიმეს მიერა ეს ორივე წნობა მოտնილი ანდა როგორც ხები ამდასტურებენ დეკიუსისა და ვალერიანის დებულების შამს ის რომ მეთოდი ვალერიანის იმპერატორის დროს მოღვაწეობდა ამას ამდასტურებს როგორც მისი შრომები ორიგენეს ძინაამდე ასევე განსაკუთრებით მისი ნაშრომი царმარტი პორფირის ძინაამდე რომელიც ვალერიანე იმპერატორის შემდეგ церда და არაუცინარეს 270 წლების ეシგროდესაც მისი пурფირის მოძღვარი პლოტინი აღესრულა იმპერიონის შესახეთ ჩვენ თავის დროზე გქონდა gargoyle მსჟელობა პლოტინის როგორც ნეოპლატონიზმის ყველაზე დიდი წარმომადგენლის რომლის მოწაფეც იყო სულეთ პორფირი მისი ცხოვრების აღმწერი რომელს დაწერა დაშრომი პლოტინის ცხოვრება გარდა თავისი საკუთრივი ფილოსოფიური თხზულებებისა тут ჩვენ майнц да заинтереობებით салгеული ფაქტოლოგიური მონაცემებით შეგვეთვა აღენიშნა მეთოდის მოღვაწეობის დაწების განსაზურისთვის ის ქრონოლოგიური ცნობები რომ თქვა 261 წელს აღესრულება ვალერიანე როგორც იმპერატორი ნამას მოკლავენ როგორც ცნობილია პორფირი 264 წელს ესაც იგი 30 წლისა შემოდის რომში და ხდება პლოტინის მსმენელი რომიდან იგი გადადის შემდეგ სიცილიაში, არა უადრეს 270 წლისა და სწორედ ამის შემდეგ ხდება პორფირისგან ქრისტიანობის ძინაამდე. მოკმედების გააქტიურება, წერილობითი შრომების გამოქვეყნება ეს ყველაფერი მან უკვე სიცილიაში დაწერა. შესაბამისად, მეთოდის ნაშრომი პორფირის ძინაამდე, რომლის შესახებაც ჩვენ ცნობავს გვაძვის ნეტარი ერონიმე, ცხადია პორფირი ფილოსოფოსის მოღვაწეობის ახლო ხანებში, ესე იგი არა უადრეს 270 წლსა დაიწერებოდა. იერონიმე კერძოდ გواعუცხებს რომ პორფირი მხოლოდ მას ქრისტიანობას შემოუტია, ზეთმიცვნით დეტალურად გასწეს პასუხი ევსები ნაპოლინარიმ და შემდეგ იერონიმე დაზენს და ნაწილობრივ მეთოდი მას. ეს ნაწილობრივ ჩვენ შეიძლება ასე გავგეგო რომ მეთოდის არ დაუსრულებია თავისი შრომა პორფირის წინაამდე. სახელდობრ მართვილური აღსრულების მიზნით მართილობა მოუსრო ისე როგორც დაუშვა შეწინა საუბარში ავნიშნოთ რომ წინდა პამფილი ვერ დაასრულა თავისი ექვსციგნეული მხოლოდ ხუთი ციგნი დაწერა და მეექვსე ციგნის დაწერა დაუბარა ეფსები გესარიან თუმენადაც მართვილურ מחwebdriver მოუსწრო მას დეオგლიტიანეს დევნულების ჟამს ტვიროსის ეკლესია როგორც ცნობილია სახელგანთქმული გახდა თავის მოწამეთა შეუდრეკელობით да, რა თქმა უნდა, ეს შეუუდრეკელობა მოღვაწეებისა დიდწილად გამპირობებული იყო თავად წმინდა მთაურის 마თი ეპისკოპოსის ქედუხრელობით, წმინდა მეთოდის ახოვანებით, მართლმლური ღვაწლის განსაკუთრებული სიმტკიცით ამტანობის მიზეზით. დღისათვისაც რა თქმა უნდა მრავალი თვალსაზრისია გამოთქმული მრავალკუთხית შეისავლება და მოიძიება წારોები მისი მარტვილობის წლის განსაზღვრის მიზანდასახულობით და როგორც უმრავლესობა მკვლვარები სადაც აღოების უმეტესობა გვიჩვენებს მარტვილობა მისი მეთოდისა უნდა მოختارიღო 310 წელს ამ წელს უნდა აღსრულებულიყო იგი დეტარი იერוניმე წერც ამასთან და გავშიებით რომ მეთოდი თავისი ბრწყინვალე და გასაგები მრწევნ მეტყველებით წერდა ციგნებს პorphyris ძინაამდე მანვე დაწერა გრეთვე არტიკალწulis ناديმი ბრწყინვალე ნაშრომი ორიგენეს ძინაუნდე გაძგომი შესახე და მის ძინაამდეგვე პიტონისას ესე იგი ძინას არმიტვილი ხალის შესახე და თავისუფალი небес таобаზე მას ეკუთვნის აგრეთვე ახსნა განმარტებანი და კომენტარები შესახმის წინგზე ქემა-ქემა თასინზე და კიდევ ბევრი სხვა და ნაწარმოები რომლებიც ყველგან იკითხება ასე კი უჩველია რომ იერონიメს ძროს მეოთხე საუკუნის მიწურულში მეთოდის სახელგანთქმული ავტორი იყო საყოველთაოდ ცნობილი სეგლესიო ავტორი gaxtat ამასვე შესაძლოა სწორედ იერონიメსგან სიტყვა სიტყვით იმეორებს ცნობილი ლექსიკოგრაფიის სვიდა თავის ლექსიკონში და თავის უצღებაში მეთოდის შესახებ შეფასება ერონიმესგან მეთოდის სამთელოjboss სტილის აბსოლუტურად მართებულია, იმდენდრომ ამ მეთოდის ნაწერები ჭეშმარიტად გამოირჩევა ხრმაშინა არსიანი ბწკინვალებით, ესეი გარეგანი ფორმა უაღრესად გამოსახველია, ხოლო მხოლოდ გამოსახლობი მხარი არა შინაარსობრივი სიღრმის გამომსახველობით, ასე შეიძლება შეფასდეს მისი სტილი, თუმცა სავსებით გასაგები ჩერმეტყელებით, მაგრამ გარდა ამისა მისი სამწელობოენის განსაკუთრებულობას და თავისებურებას როგორც ეს შესავლია სპეციალისტთა მიერ ქმნის დიალექტური სიფაქიზე და ქმნის მსჯელობის ლოგიკურობა, არგუმენტირების სანდოობა და სახვის მეთოდოლო ხედვის განსაკუთრებული სიღრმე. როგორც მისი ნაშრომებიდან ცხადი ხდება, იგი აშკარად ხर्मად იყო გაცნობილი პლატონის ნაწერებს თვით ეს ნაშუმი ناديმი უეჭველად ეხმიანება ფორმობრივი თვალსაზრისით და სახელწოდებით პლატონის ცნობილ დიალოგს ناديმს და დიალოგური ფორმაც ამ შრომის საწინა მეთოდის ამ შრომის პლატონის დიალოგებს ფორმობრივად რა თქმა უნდა ემსგავსება თუმცა როგორც ბევრი მკვლევარი მიიჩნევს თავისი მსჯელობის სტილით მეთოდი უფრო არისტოტელეს ენათესავება ვიდრე პლატონს, რადგანაც არისტოტელეს მსგავსად, მისთვისაც დიალექტიკა მსჯელობის, силოგიستური ლოგიკური მეთოდი ოაღრესად საწადელი იყო ამას ესწრაფოდა და ეს ჩანს ყველა მის შრომაში. ამიტომ არომ წმინდა ანასტასი სინელი მეშვიდე საუნის ეს სუდიდესი მოძღარი მეთოდის უწოდებს ასეთი ფრაზა ოქსმას მოხმობილი सिбрძნით მდიდაrs. იერონიმე ჩვენ გვაწვის მეთოდის ناشრუმთა სიას საიდანაც ცხადდება რომ განსწავლिती მოღვაწეობა მეთოდისა პირველ რიგში გულისხმობდა წარმართობის წინააღმდეგ ბრძოლას წმენ-წმენის დასაცავად ამისგან განუყოფლად სარწმუნოებრივი დოგმატთა გადმოცემას შემდგომ ძეობრივი სწავლების ჩამოყალიბებას და ბოლოს წმინდა წერილის ეგზეგეზას წმინდა წერილის განმარტებას მოშუმები ჩვენამდე მოგწეული გახლავთ თუმცა მოგწეულია ძირითადად SLAUREN-adze ეს თავისთავად 22 ფაქტია იმიტომ რომ გვიან დელი ეპოქის ქრისტიანული სამწლებოენას SLAURI ის 7000 თუ ინახავს რაიმე ისეთ ძეგლს რაც გაცილებით უფრო ადრეული ეპოქის ადრეული დაhandel historiის კონე სხვა ქრისტიანული სამწლებოენებს არ შემოენახოთ რაც შეეხება საკუთრივ პორფირიც ნამდვილ მიმართულ მიშნობს ან გარდა რამდენიმე სიტყვისა, რაც იუნდამასკელთან არის შემონახული, კარგახანია და გარგულია, თუმცა რომ შემორჩენილიყო საეკლესიო მწერლობის პოლიმიკური შანდრის ისტორიისთვის, რა თქმა უნდა, მას განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნებოდა. იმ ნაშრომებიდან, რაც მეტოდისგან ჩვენამდეა მოღწეული კლავანგშთან, რომ განსაკუთრებით ღირებულია, ნაშრომი აღდგომის შესახებ მიმართული ორიგენეს ძინაავდე, თან ნაშრომი anadimi andagathi kaltsuli sesahiburi veguarat cheilema chwenma zotod romlebits dogmatur etikur stavlebas mati avtorisas srulqopilat zarmugitkenen aseve dogmatur polemikuri gakhlavt misit khsuloba nebaqoplobiti archivanis sesaheb rats mogzouliya sagutri berzuladats tumtsa es zeglits srulqopilat shenakhuli gakhlavt kholot zvel slavur тарგვაში აღნიშნული ძეგლი წარმოადგენს კითხვამიგებას და დიალოგს გნოსტიკოსებსა და მართლმადიდებლებს შორის გნოსტიკოსთაგან ჩვენ როგორც თავი ძروზე განвихილავთ ერთ-ერთი გამოჩენილი გახდათ ვალენტინوسي ვალენტინელები ყველაზე ცნობილი სექტა იყო გნოსტიკოსთა შორის თა sobretudo ვალენტინელთა და მართლმადიდებლთა პაექრობას ასახავს ეს ძეგლი აშინაარსობრივად იგი განიყოფება ორ ნაწილად პირველ ნაწილში ხდება უარყოფა ვალენტინელთა თვალსაზრისისა იმის შესახებ, რომ materi არის სათავე ბოროტებისა და თანამარადიული ღmertთან, ხოლო მეორე ნაწილში დაჩვენებია, რომ ბოროტება ესაა მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალი არქევანის ناقოფი და არა თავისთავად არსებული. შესავალის შემდეგ ამდა შომის შესავალის შემდეგ რომელიც თქმულია იმის შესახებ თუ რა სარგებლო მოაქვსthis სიტყვის საფრთხო წერილის სმენას ვალენტინელი ვალენტინელთა სექტის წარმომადგენელი რომელიც მიუთითებს ბოროტისა და კეთილის თანაარსებობაზე ამ სოფელში რომ თითქოს გვერდიგვერდ ყოფ옵ს უკეთური და კეთილი წყობრად შეცხობილი მოწესრიგებული და ყოველგვარი წესრიგისა და კანონზომიერების მიღმა მყოფი და სხვა მსგავსიmodelVersionები, აი ამის მითითების შემდეგ ვალენტინელი დებულებისებრ გამოთქვა თავის თვალსაზრისს, რომ იმ პირველის წესრიგის სიკეთის სიყვარულის წყაროთ უფალს დავსახავთ ამოსიგი, ხოლო ყოველივე ამის საწინააღმდეგოთა წყაროთ სხვა რამ უნდა იქнес დასახული, კერძოდ, მატერიალ ფაქტობრივად ვალენტინელი გამოთქვა პლატონის თვალსაზრისს რომ მატერია თავისთავად არშეבולია იგი ღმერთს არ შეუკვნია ღმერთ მომხოლოდ მოწესრიგებულობა წესი და კანონზომიერება შეზინა მას ამავesamოს صورت ვალენტინელი რომ ღმერთის შემოქმენი მომწესრიგებელია მატერიისა თავისთავად დაუსაბამო და არშეבולისა ვალენტინელთან მიხედვით ღმერთმა რომ მოწესრიგის შეზინა და სიმწოვრე მატერიას განაცალკევა კიდეც მასში რაც კარგია чудисგან тае суди тависитават მოუსპობელი मटेरियისგან კלאვაц ვლინდება ესა ვალენტინელთა აზრი მაგრამ მართმედებელი მიუნგებს შეუძლებელია რომ გვერდიგვერ თანაარსებობდეს ორი შეუქმნელი დასაბამი რადგან მაშინ აუცილებელი იქნებოდა ორისგან ერთის დაშვა ან ის რომ ღმერთი განقופיლია मटेरियისგან ან და ის რომ იგი मटेरियისგან არ არის განقופיლი თქვი იყვირო эс 2 მატერია და ღმერთი ესე იგი შეერთებულია მაშინ შენ უშვებ რომ შეუქმნელი ერთია მაშინ ეს 2 ერთის ნაწილი იქნება რადგან მარიამ რა ორ ნაწილად წარმოქმნილნი შეადგენენ ара ორ და უსაბამოს араメת შეადგენენ ერთს ორ ნაწილებს ხოლო თუ შენ იტყვი რომ ღმერთი და Materia განყოფილნი არიან ერთი მეორისგან, მაშინ აუცილებელი იქნება, რომ მათ შორის შვალედური იყოს. ვინმე ან დარაიმე, რითაც ისინი ურთიერთისგან განყოფილნი იქნებოდნენ. და თუ ეს შვალედურიც იქნებოდა, მაშინ ჩვენ სამი და უსაბამუ უნდა გვიღიარებინა და არა ორი. ხოლო თუ ვინმე მოინდომებს მე სამი აზრის მიღებას შოქნელის შესახება კერძოდ იმას რომ ღმერთი არ არის განყოფილი მატერიისგან და არს თუ ეს ორივე შეдგენილი როგორც ნაწილები არამე ღმერთი იმყოფება მატერიაში როგორც თავისუფხრიუ მატერია ღმერჩი მაშინ გამოიძოდა რომ ღმერთი ისაზღურება და შემოიფარგლება მატერიით და რა თქმა უნდა დასკვნაც იქნებოდა ის რომ ღმერთი ჩაღრმავებულია ბოროტებასში Имэдору материя боротების გამომწვევია თქვენი აზრით, მიმართავს ესე იგი ვალენტინელებს. ასევე თუ материя ოდესღაც იყო უწესრიგობაში, ხოლო ღმერთმა სੁਰდარა, მისი უკეთეს მდგომარეობაში მოყვანა материისა მის სამას წესრიგი, მაშინ ხადია რომ თვით ღმერთი გარკვეულ დროს თვითვე ყოფილი მოუწესრიგებულობაში და უწესოებაში ამი შემდეგ გამძილში კлауაც გრძელდება ყველა ზემო რა დაშვების დაუსაბუთებლობა, უსაფუძულობა და ბოლოს თქმულია თუ კი შენი თვალსაზრისის კვალობაზე კлау მართმედებელი მიმართავს ვალენტინას. მატერია უთვისებო იყო, უსახო იყო და თუ ეს სოფელი ღთვისგანა შეწყობილი და სოფელში არისთვისებები, სახელები მაშინ გამონდრომ ღმერთი ყოფილი თავისებათა ხარისхта შემოქმენი. მაგრამ ნუთუ ფიქრობ, რომ თავისებები შე익მნა შეუქმნელი თავისებებისგან? თუ კი ღმერთმა შექმნა ეს თავისებები შეუქმნელი თავისებებისგან, და თუ ისინი არ არიან შექმნილი არსებისგან, ესე არსებითი შექმმათ არ აქვს. მაშინ შენ უნდა დაუშვა, რომ თავისებები ღვთისგან შექმნილი არაფრისგან. ამიტომ როგორღა თვლი უგულურებად და აზრს მოკლებულად იმას, რომ ღმერთიქმნის არაფრისგან. ღმერთის შექმნელი არის ყოველივე სიწoret არაფრობისგან. ჩვენ შორისაც ხომ ზუგირ ამ არაფრისგან იქმნება. აქ მსმენელი ხვდება ალბათ რომ კარკულ პარალელსავლებს მართმადებლური მოძღვრების გამომწემე ამძგલિსა ანუ თვითონ ავტორი აქ არის გულისხმობა ბუნებיתად არაფრისგან შექმნა ჩვენ არაერთგზის გვისაუბრია ამ თემაზე რომ ღმერთი როგორც ბუნებീതി შემოქმედი და ბუნებיתობა ყოველივეს ბუნებיתად ქმნის ხოლო ადამიანი როგორც ქმნილება ხtildesa mxolod badazov shemokmet da garkouli k'utkhit formalurat simbolurat arafrisgan <imitation> shekna titkos adamianis k'medebashits da inakh'eba rats im bunebitish sesakmes kmnilebiti mibazva mxolod da turogor da inakh'eba amaze metodi ambobs chven shorisats ugierti sakme adamianebisa sore arafrisgan ikmneba magaltat avigot arkhitektori igi ashenebs khalak's ara khalakhebisgan დაშენებს ტაძარს араტაძრებისგან ხოლო თუ შენ ფიქრო რომ რადგან იმდენად რამდენიდაც მას მსამასალა აქვს ხელთ იგulisება ეს საშენიმასალა ამის გამო ის არაფრისგან არქმნის არამედ მასალისგანქმნის ცდები რადგანაც არათუ ნივთიერება არათუ მასალაქმნის ხალახსან და ტაძარს არამედ ხელოვნება სხვათა შორის ეს აზრი უაღრესად საគួរადღებოა ხელოვნების ნიშნულობის გამოსაკვეთად აქ بيرდში არის ტეხნე რომელიც ხელოვნებად ოსტატობად უფრო შეგვიძლია თვათოთ ოსტატობა კვის ხელოვნებაში აქარგული შევთ ამ შემთხვევაში აუცილებლად და გამოკერძოებულად مخاطრულ ქმედებას რა შინაარსით დღეს შეიძლება ხელოვნებაში გარდა არის ნომილ რომ ტერმინი ხელოვნება საუკუნეების მანძილზე ბოლო საუკუნეებამდე მეხმრე საუკუნემდე არსებითად და თითქმის უდიდეს წილად ხელოვნებას, ოსტატობას ნიშნავდა მხოლოდ ისე როგორც ყოლა სხვაენებში, სხვაენაში მათ შორის ბერძნულში ტეხნე და ცხადია ეს სიტყვა ტეხნე, თქნიკა ამ ნიშნარცით ამოხმობილი მეთოდისგან, მაგრამ ოსტატურობა თავის თავში იტევს გარკვეულ ხელოვანებას და ჩვენ ყოველთვის არ შეგვიძლია აბსოლუტურად გავცალკევოთ ერთმეორისიგან ხელოვანება და ხელოსნობა, ოსტატობა და გარკვეული ხედვითი самозвро აშინარსი რაც ოთათობას ყოფით უტილიტარულ დანიშნულებაზე მეტად წარმოაჩენს უფრო აღმატებულს ხობს მაგრამ ეს ფაქტი რომ მასალაზე არის აქცენტირება ჩვენ შეშემქმნელობით მოვაწევაშიც კი გახლავთ უაღრესად საគួរადღებო კვლავ აღნიშნავთ ზოგადად დოგმატურ ნებისმიერი კვნილების რა თქმა უნდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადამიანის ღირსება ნებისმიერი კვნილების მოქმნება ხდია შემოსაზღრულია ძალასთან ერთად უძლურების შემცველიცაა უხილებლად და ადამიანის შეmkნელობითი საქმე arasodes arasula im სიმაღლემდენ რომ არაფრისგან შექმნა მისთვის შესაძლებელი განხდარიყო ეს ყოველდღე უძლებელი განხდათ მოგესემთ იმიტომ რომ ესა ის ბუნებითი საქმე რა ცხolot ხთვის ყოლის შემძლებობის დასთურია ადამიანიქმის უეჭولات უკვე არსებული მასალისგან უკვე არსებული ნივთისგან მაგრამ თუ ჩვენ მაინც რაღაც მიბაძვით ამ საქმეში საқты ყოვლის შემძლები შემოქმედების ანარეგლს დავინახავთ ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში გახდება შესაძლებელი თუ შეсаქმეში ადამიანის შემოქმედებით ყოველში გადამწყვეტ მნიშვნელობას სულერ აზრსგან უკუტნებთ და არა მასალას. ამ ძეგლში საუბწchinoალესაც ჩამოყალიბებული რომ მართალია ადამიანის მასალას იყენებს თავისი განზრახვის ხორც შესასმელად რუსეთის შექმნელობით საქმიანობას ეწევა მაგრამ ეს მასალა კი არ არის შემოქმედი, არამედ შემოქმედია ადამიანია თავისი აზრით. ანუ ამ ძეგლის სიტყვები რომ გავიმეორებ, არათუ ნივთიერება, თრუნდა ნივთიერება, ერთგვარად ჰიულე, ლათინური ტერმინი ადამიანუჭდრებული მატერია, არათუ მატერია აღაშენებს ქალაკებსა და დაძერებს, არამედ ოსტატობა, იგივე ხელოვნება. აი ამგვარი მსჯელობა ამ ძეგლისა ბრავალი სხვა ასპექტით იჩენს თავს, ეს გახლავთ აღნიშნული კუთხით დოგმატურ პოლემიკური თვალსაზრისით. ერთ-ერთი პირველ ხარისხოვნის სახთვის მეტყოლო ძეგლი უадრესი ეპოქისა ჩვენ სხვა ციტატების მოტანა ამ შემთხვევაში დროის უკმარისების გამო არ შეგვიძლია ხოლოდ ხაზგასმით კვლავ მიუთითებთ იმას რომ მეთოდი პატრელის მეთოდი ოლიმპელის ხსენებული ناشომით და ადრხსენებული ორი ناشომის სახით საქმე გვაქვს უდიდესი ღთივსულიერი მოძღრის სახთვის მეტყოლონ ხწის ღირსეულ ناقობთან რომლებიც ღისათვის მიუწყვევulნი, კлауაც იმსახურებინ იმას რომ თავდაპირველი სიდიადით კлау გაბრწყინდნენ და ეს დავიწყების მტვერი ამНаწერებს გადაშურდეს, სხვადასხვა შემთხვევებში ჩვენ ამНаწერებიდან განსაკუთრებით ფძულებიდან აღდგომის შესახებ ნიშოლოვანი ციტატები მოგვიტანია, სახელდობ როდესაც ხატის საფრეს მეტყოლო რაობას შევისწავლეთ და გადმოცემდით, მაგრამ ცალკეული ციტატები და თქვაუნდა უდნამოდაც ვერიტებს მთელი ძეგლის თითეთ ხსულების ნიშნულობას და ეს ძეგლები რაც მოგწეულია ამ შემთხვევაში ბერძნენაზე ჩვენი აღდრით ქართულად აუცილებლად უნდა ითარგმოს მithუმეთეს ენააც პინდა მეთოდი ოლიმპელისა იმდენად გაუმსახველი იმდენად მჭერმეტყველია და იმდენად დამტევია შინაარსისა რომ 200 როვნებისგან თავისუფალია ფაქტობრივად თირკმის ყველა შემთხვევაში თარგმნელი და შესაძლებლობა არის იმისა, რომ მეთოდი ოლიმპელის მეთოდი პატრელის სახვის მეტყოლოს სწავლებანი თარგმანში სრულყოფილად იქნეს დატevნილი და შენერჩუნებული. ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით კაბლოთ ყურატებისათვის.